მნიშვნელოვანია დღეს ჩვენს ქვეყანაში არსებობდეს დისკუსია პრობლემებზე, რომელიც დაკავშირებულია ეს ოკუპაციასთან, დაკავშირებული არის ჩვენი მოქალაქეების უფლებების მდგომარეობასთან და ამიტომ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ამ ინიციატივის გამოვედით, რატომაც დაუძახეთ ყველა მხარეს, რომელიც მუშაობს კონფლიქტზე, რომელიც პასუხისმგებელია კონფლიქტის მოგვარებაზე, მის ტრანსფორმაციაზე, მის ასე ვთქვათ, ჩვენი მოქალაქეების მშვიდობიან ყოფაზე და ამიტომ მიმაჩნია, რომ სახალხო დამცველის ეს ინიციატივა ხელშეუწყობს დისკუსიის გახსნას, რომელიც დიდი ხანი ამ ქვეყანაში რატომღაც ბევრი მიზეზის გამო სამწუხაროდ არ მიმდინარეობს. ფიქრობს, სწორი ინიციატივა აქვს სახალხო დამცველს, რომ ყურადღება მიაქციოს ისეთ მნიშვნელოვან საკითხს, როგორც არის ადამიანების მდგომარეობა, მათი უფლებების მდგომარეობა ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ამავე დროს იცით, რომ ვითარება საკმაოდ დაძაბულია ზოგადად მსოფლიოში. Da, ეს რასაკვირველია, საქართველოს რეალობაზეც აისახება. Აფხაზების და ქართველების ურთიერთობა ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ქართველების და ოსების ურთიერთობა აბსოლუტურად განსხვავებულია იმისაგან, რაც აქ ადგილობრივი ადმინისტრაციებს ასახავს. Რუსულ ოკუპაციას და ანექსისკენ გადმოვლ ნაბიჯებს, რა თქმა უნდა, მოყვება ჰუმანიტარული კრიზისი და მძიმე მოცემულობა ადამიანის უფლებების დარღვევის კუთხით. ის, რომ სახალხო დამცველს აქვს მანდატი ადამიანის უფლებების ჭრილში განიხილოს, მათ შორის საოკუპაციო ხაზს, აქეთ თუ იქით ყოფი ადამიანების უფლებრივი მდგომარეობა, ეს არის მოცემულობა. მნიშვნელოვანია, რომ ამ შეხვედრაზე ხდება განხილვა და ეს არის პირველი ესეთი შეხვედრა, როდესაც სახალხო დამცველი არათუ ესაუბრება უწყებების უწყებებს, სახელმწიფო უწყებებს, არამედ მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც მუშაობენ საოკუპაციო ხაზთან მცხოვრები მოსახლეობის უფლებრივ მდგომარეობებზე.